პატრონაჟით ჩატარდება ფესტივალს ელისო გოგვაძის სახელმოხმედო ფონდი მართავს. Და მე მინდა წარმოადგინო ჩვენი სტუმრები, მარინა ლობჟაინძე, პიანისტი, პედაგოგი, ბათუმის ფესტივალის არტბანაკის ხელმძღვანელი, მოგესალმებით, ჯაბა სალუქვაძე, ბათუმის საერთაშორისო ფესტივალის მთავარი კოორდინატორი და პროდიუსერი. ასევე გამორჩეული დირიჟორი ბატონ დავით მუქერია, მოგესალმებით და მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. სახელმოხმედო ფონდი ლირა 2013 წლიდან მართავს ბათუმის საერთაშორისო მუსიკალურ ფესტივალს, ბათუმი მიუზიკ ფესტ, ელისო ბოლქვაძის პირველი ქართველი პიანისტის და იუნესკოს ერთობლივი ამბავი იქნება. ეს ყველაფერი რა იგეგმება უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ ამაზე? თქვენ გადაწერეთ რა იგეგმება ფესტივალზე? ესე იგი იგეგმება რა, მოკლედ დავაზუსტოთ შეიძლება იუნესკოს საკითხი, იმიტომ რომ იუნესკომ აიღო პატრონაჟი შარშან ამ ფესტივალზე და ეს თქვენ მართლმადიდებლით ეს მართლა გამონაკლისია, იმიტომ რომ ჩვენ სივრცეში ფესტივალი რომელსაც იუნესკო პატრონობდეს ესე თქვა არ არის, რატო? იმიტომ რომ აქ ცოტა რაღაც სხვა პროფილებია კიდე გასული მასტერკლასებთან თქვა კონცერტებთან ერთად, ხაზგასმულია კიდე ის რომ სმენელი, ანუ ის ვინც ისმენს ეს ბავშვებზე იყო ორიენტირებული 350 ბავშვი იყო შარშან მოწეული საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან ერთი რო გენიალური შემსრულებლებით განა სცენაზე, მეორეა რომ ადეკვატური აღქმა კონდეს და გაგება მსმენელის. ამისთვის გაკეთდა ეს არტბანაკი, სადაც წარდებოდა ლექციები, ან ამბავშებისთვის ყოფილიყო მისაწვდომი და მან ძალიან დიდი შედეგი გამოიგოდა. სწორედ აი ამ ბევრი პროფილით გამოწვეულმა, როგორ გითხრათ, უნივერსალურმა თქვათ, დატვირთვამ ამ ფესტივალის გამოწვია იუნესკოს ინტერესით, მათ აიღეს პატრონაჟი და მეცაც ვიტყვი, რა ძალიან საცხარულო ხშირად ეს არის ხოლმე ერთჯერადი. თქვათ აი ერთი წელი და მე რე იქნება. ძალიან დაინტერესდნენ, მოეწონა, წელს აგრძელდება და იგივე ფორმატით იქნება და მე ბევრად მეტი გეგმებია, ესე რომ აქ ჩართულია განათლების ამინისტროც, გავტანილისოს იდეას მაშინ ძალიან აქტიურად დაუჭირეს ხარი, აბსოლუტურად თბილისიდან არანაირ ყოფილა, აი ამ ბანაკში იყვნენ რეგიონებიდან ბავშვები რომელიც თავიდან იძნენ ძალიან ინერტულად ზოგი ტელეფონში როგორ ხდება და მეორე მესამე კონცერტიდან ეს იყო იცით როგორი პროფესიონალი მსმენელი, რომ ძალიან ბევრს აჯობა რომელიც სისტემატურად არის კონცერტებზე, ამათ უნდა და ყვიროდნენ, მოსწონდნენ და ყოველ დღე აი წერენ ფეისბუქში რომ როგორ ვიყვარ თქვენ შეგვაყარეთ კლასიკური მუსიკა, ანუ ეს ის სფეროა რომელსაც გაგება უნდა, კარების გაღებამდე და მე უკვე თავისით მოქმედებს, ანუ რეფლექსია ხდება ბუნებრივად და ესეც ძალიან წელსაც დაგეგმოთ, ეს არის კიდე ჩეკი ჯორჯიას პარკლებში, ესე რომ ძალიან საინტერესო ფესტივალი გამოდება, მე მგონი და ესეთი. კი ბატონო, თვითონ მნიშვნელობაზე რო ვთქვათ, იმიტომ რომ საქართველოს ძალიან გამორჩეული ქვეყანა ამ კლასიკური მუსიკის მიმართულებით, აი როგორ ფიქრობთ თქვენ, აი ამდენ ხელოვანთან მქონიათ ურთიერთობა, როგორი თაობა მოდის და რითი არიან ეს ბავშვები გამორჩეული, ვთქვათ უფროსი თაობისგან? არილევიან, ეს ნიჭი რასაც ქვია, აი თვითნაბადი და არ გაქვს უფლება რომ სხვანაირად მოიქცეთ ჩვენ, იმიტომ რომ განსაკუთრებით ჩვენი ერისთვის, ქვეყნისთვის აუცილებელია კლასიკური ზრუნვა, კლასიკური მუსიკის ფესტივალის აი ეს ფორმატი, კარგად თქვა მარინა, მეორე სიტყვი დავამატებ, რომ ეს არ არის მარტო აი ამ ჩარჩოებში შემოფარგლული, ეს მთელი წლის განმავლობაში ურთიერთობა აქვთ, არა მარტო როგორც სოლისტებად წარმოჩინდებიან ეს ბავშვები ყველა კუთხიდან არჩეული ვინც არიან. ეს სწორედ ელისო ბოლქვაძემ კარგად ჩადო აი ამის მუხტი, რომ თან მონაწილეობენ და თან ასევე გარკვეულ პერიოდში სხვადასხვა წლის განმავლობაში არის ორკესტრთან შეხება. ეს არის ზრდა, ანუ ზიარება აი ამ დიდ. რასაკვირველია, ეს არის ცოტა ისეთი ფუფუნება არის ორკესტრთან მოხდეს ბავშვი და აუცილებელი არ არის რომ სულ ყველა იმ მსმენელიდან ვინც წეღან თქვით ჩვენ აი შარშან ესწრებოდა 350 ბავშვი, კარგი მსმენელი იქნება სამომავლოდ. თუმცა დეფიციტია. ეს არის სამწუხარო მსმენელი რომ მოამზადო და მოვიდეს, მე ხშირად ვქონი ესეთ შემთხვევაში, აი მე კლასიკური მოგო ოპერა ან სიმფონიური მე რე მოწონს ძალიან. ანუ ამას ჭირდება რუდუნება, ამას ჭირდება სულ ყოველთვის მითუმეტეს კარგ ბავშვებთან ურთიერთობაში და ეხა აქ მთლიანად როდესაც გააქვს შენ ისეთი კარგი მონაცემი, სადაც მერონ მიხაილიდის დირიჟორი ჩამოდის, ვერიკო ჭუმურიძე რომელიც ხსნის ამ ფესტივალს, რომელიც არის ვენევსკის კონკურსის ჩამოდის, დიახ კი ბატონო, ვიდელა სალს უჩინასამეთოება და რო ისქნება საოცარი ეს ახალგაზრდა გოგო. და რაც მინდა გითხრათ, რომ ვენევსკის კონკურსის პირველი ლაურეატი არის, საქართველოს ეს პირველად მოხდა, ვერიკო ჭუმურიძე საოცარი მუსიკოსი არის. აი ესენი ხა რომ მონაწილეობენ ორკესტრთან ერთად, დატვირთული ეს მთელი 12 დღე და პლუს ამას კიდევ რომ ეს ბავშვები ამას უსმენენ. მონაწილეა ჩართული არის. მე მინდა გითხრათ, ჩარშა რო ჩატარდა, ცოტა არ იყოს გაოცებული ვიყავი რომ ჩვენ გვაქხომე ძალიან როგორია, იცით აი საზომი ერთეულით არის დარბაზი ეს მსახიობმა და დირიჟორმა კარგად გრძნობ ზურგიდან
ტაშს როდესაც არ დაუკრავს და ფორმა იცის რა სულდება და ოდნავ მაინც მომზადებულია ნაწარმოები რომ მოდის. გასაკვირი ძალიან ეცრა პროფესიონალურად ჩამოდის და რო დაუკრავს აუშენ ნაწილებს შორის ტაშე ხა არ დაინგრა საშინელება არ მოხდა მაგრამ უკვე იცის რომ ცოტა ამ ადამიანს ჭირდება. სულმე მახსენდება სოლომონისაკიც მეჯგანოაშვილი როცა არ იცი რა დროს დაუკრა ტაში და როგორ დაუკრა. ჯაბას მინდა დავსვა შემდეგ შეკითხვა ჯაბა მარტო საოპერო ხელოვნება რო ავიღოთ ლამარა ჭონიეთ დაწებული ალეკო ხომერიკი დამთავრებული ბათუმი ყოველთვის იყო მასაზრდო ველი ქართული კულტურისა ხომ ამ კუთხით რა მნიშვნელობა აქვს სწორედ თქვენი ცენტრისთვის სწორედ თქვენთან გამართება ეს ყველაფერი მე ვფიქრობ რომ აბსოლუტურად ცენტრი უკვე მეექვსე წელია ჩართული ამ თავიდანვე ფესტივალის დაარსების დღიდან ამ საქმეში და ძალიან დიდი მონდომებით ემზადება და ის პერიოდი ეს ხავარდოვანი სექტემბერი როდესაც გამართება ჩვენ ფესტივალი მაყურებელი და საერთოდ მენეჯმენტი ფესტივალის ყოველთვის ამზადებს ყველაფერს იმისთვის რომ მაყურებელისთვის იყოს აბსოლუტური კომფორტი და აბსოლუტური სიამოვნება მიიღოს. მე ცოტა გავასწრებ პრობლემებს და ვიტყვი ერთ ძალიან მნიშვნელოვან რამ რაც ფონდი ლირა და ჩვენ უკვე დავგეგმეთ და ეს უკვე მომავალ წელს იქნება საერთაშორისო პიანისტთა ახალგაზრდა პიანისტთა კონკურსი. იქნება მაღალი დონის ძალიან ასე ამ ფესტივალის ფარგლებში. მე ვფიქრობ რომ ანალოგი ამ შეფორცდები მე მგონი არ აქვს ახლა საქართველოსში და ეს იქნება პროფესიონალური ჯიურით, რასაკვირველია საპრიზო ფონდით. არა, ამაზე მიდის ახლა პარალელურ რეჟიმში ხალბატონ ელისოსთან ერთად მუშაობა და ბათუმი მზადარი სენემიზდან აღორებულია ის არჩეული ცენტრი სადაც თქვენ არაერთხელ იბატონო უცხო დაუბრუნდეთ 6 სექტემბრის ფესტივალს დღის განრიგი რო გითხრათ როგორი იქნება და დასწრება როგორ შეიძლება ამ სურველებისთვის დასწრება არის უკვე ლაინში გაიყიდება ბილეთები და ყველა სურველს შეუძლია მოვიდეს და ჩვენ ყოველთვის მაქსიმალურად მაყურებელს არტოვებთ ფესტივალის გარშე ასე რომ კარგია და მოწესრიგება. შეიძლება პატარა დეტალი დავამატო კიდე, ესე იგი კიდე რა არის საინტერესო ამ არ ბანაგზე ხო თქვი და ესე იგი თვითონ ამ ფონდ ლირას და ესე უსაც ხო თავარი მიზანია რომ ნიჭიერ ბავშვებს აღმოაჩინონ და ამ ბავშვებს არაჩვეულ პატრონობას უწევენ. ესე იგი უტარებენ მასტერ კლასებს მათ შორის პარიზში, საქართველოში, სხვადასხვა რეგიონებში, უზრუნველყოფენ მათ ფესტივალებზე და კონკურსებზე განგზარებას და კიდევ ერთი. ნახეთ, აი ესე აი რეგიონალური განთავისუფლების თვალსაზრისით არაჩვეულ ბრე დარბაზია შენ და ჩოხატავში არც იყავი თუ არა ფანტასტიკური ამუსტიკით. კი ბატონო, და 7 სექტემბერს აი ეს ბავშვები, ესე სტამტის ბავშვები, რომელსაც უკვე ძალიან დიდი წარმატება და ესეთი სერიოზული ბექგრაუნდი აქვს, აი მათ ეკნებათ კონცერტი ჩოხატავში, ესე რომ ბათუმიდანაც კი გამდივარ და როგორ მიხარია რომ რეგიონებში გადავიდეთ. და ისაკის მეზღანიაშვილი რო ახსენებ, მინდა გითხრა თუ ბევრი რამე არ შეცვლა, იმიტომ რომ YouTube-ი ძალიან გადატვირთულია, სწორედ სპეციალური გაიდებით, როგორ უნდა მოიქცე კლასიკური მუსიკის კონცერტი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მარცხი და შესაძლებელი ცოტა აი ბათუმელმა სვენელა ბავშვებმა იციან ეს არაჩვეულება, ესე რომ ეს არ არის და რა YouTube-ზე შეიძლება ვისწავლოთ კლასიკური მუსიკის მოსმენა. თქვი კიდე დავამატებთ ჩვენ ხა ყველაფერი გვინდა ერთად რო ხო ეს მაქსიმალისტები ვართ ასე ვთქვათ ეს აი მაგალითად ადრეა ჯანსუკახიძე ატარებდა როდესაც თუ ჩემი სტუდენტობის დროს ლექცია კონცერტებს ხელი თაობა მოგცა ბიკამემანიშვილი და საკვირველი აი გააცნო თითოეული ინსტრუმენტი რა არის ას წარმოადგენს და ძალიან კარგი ფორმატი არის ძალიან ილექება აი ამ ბავშვებში და სამომავლოდ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის თუ ჩვენ ამას ფიქრობ განახორციელებს. მეტი საქმე რეგიონში და უფრო წარმატებულები ვიქნებით. ძალიან დიდი მადლობა ამ საქმისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ და ახლა ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ჯაზის მე-12 ფესტივალი რა არ უნდა გამოტოვოთ მუსიკის მოყვარულებმა.